ანდრო დადიანი, რადგან არ შემიძლია ვიყო მე. ვარ ტექსტებისა და რამდენიმე ჩემთვის მნიშვნელოვანი პერფორმანსის ავტორი. ჩემი ცხოვრება საზოგადოებამ მოაქცია სიტყვაში გეი და ეს მათთვის სრულიად საკმარისია ჩემზე სახელდებისთვის. ჰომოსექსუალი ადამიანები ყოველ დღე სხვადასხვა ტიპის ჩაგვრის ობიექტები ვართ. ამის ხსოვნა გამუდმებულ დაძაბულობას და სტრესს იწვევს. მაშინაც კი როცა მიდიხარ სრულიად მეგობრულ გარემოში, შეიძლება გზად გადაეყარო ისეთ სიტუაციას, რომელმაც გამოიწვიოს დიდი სტრესი. ეს ჩვენი ყოველდღიურობაა. თუ კი რაიმე ოდნავ განსხვავებული გაქვს მათგან, ან სხვაფერი ფეხსაცმელი გაცვია, ან არ გაცვია შავი კურტკა, როგორც დანარჩენ მთელ ქალაქს, ან გრძელი თმა გაქვს, საყურე გაქვს, ამის გამო შეიძლება გაგინო. მსგავსი შემთხვევები მერჯე მქონია ვაგზალზე, დიდუბეში. ეს ჩვეულებრივი ამბავი არის ჩვენთვის და ჩვენ იმას კი არ ვსწავლობთ, რომ ძალა გამოვიყენოთ და ამით რაღაც შევცვალოთ მათში. იმას, რომ ჩუმად ვიყო. მე ყოველ შემთხვევაში ასე არ. ეს არის ერთგვარად მიზეზი იმის, რომ ნიღბით ვარ. ჩემი შეყვარებული სკოლაში, რომელიც მიყვარდა, რომელთან ერთადაც ქალაქიდან გაქცევას ფიქრობდი, ადგა ერთ დღესაც და სკოლის ძველ ბიჭებთან ვთქვა, რომ პიდარასტი ვარ. მერე მთელი სკოლა მცემდა, მთელი სკოლა მაგინებდა, მაფურთხებდა. როცა დავამთავრეთ სკოლა, მთელი მშობლები შეიკრიბნენ და ესეთი მოთხოვნა ჰქონდათ დამრიგებლის და სკოლის მიმართ. ბოლო ზარს მაინც ნუ ჩაგვიმწარეთ და ეს პიდარასტი არ იყოს ბოლო ზარზე და ჩემმა პედაგოგმა გააკეთა, რომ საერთოდ ბოლო ზარი არ ჰქონდა მთელ კლასს. დღესდღეობით, რა თქმა უნდა, ხან მეტროში არის რომ მაგინებენ და ვიღაც პანგურიც ამოუწყია. ჩემი ბავშვობის მეგობარი, რომელთან ერთადაც მომავალ ცხოვრებაზე ვოცნებობდი, რომ მეგობრები ვიქნებით ყოფს და ერთად გავაკეთებთ რაღაც საქმეებს. აი ეს ადამიანი იმის გამო დამშორდა, რომ მისმა ქმარმა აუკრძალა ჩემთან მეგობრობა. ჩემთვის ძალიან მტკივნეული იყო, როცა საქმეზე დამიდგა და ესეთი ამბავი მოხდა. სისხლში არის ეს გასული და გამჭდარი ეს ტრამვები, რომ ტექსტებში თავისთავად ამოტივტირდება ხოლმე და ამობუხბუხდება და ამოყობს თავს. სოკოები ვითაა თითქოს ხელზე მოდებული, რამდენიც არ უნდა მოიშორო, რამდენიც არ უნდა აიჭრა, მაინც არ მოგშორდება. ჩემი პერფორმანსი ბალიშისპირი, რომელიც ზუგდიდში არასამთავრობო ორგანიზაციის თანასწორობის ოფისში და მათივე თანადგომით იმართება, სწორედ ამ თემას შლის, როგორ შეიძლება ტრამვული ჰომოფობიური მეხსიერებით შეშინებული და დასტრესილი ადამიანი პირად სივრცეში, საკუთარ ოთახში, საწოლში იყო თავისუფალი, მაგრამ იქაც შიში მოსვენებასა და ძილის საშუალებას არ გაძლევდეს. პერფორმანსი პირობითად ჩემს ოთახშია, სადაც სულის შემხუთველად მაღალი ტემპერატურაა. ასევე იმდენად ტკბილია სუნი, რომლითაც გავჟღინთეთ კედლები და საწოლი, რომ შემაწუხებელია და მწარე. სტუმრები შედიან ოთახში, წვევიან ჩემს საწოლში, სადაც ბალიშიდან ჩემი ლექსები ესმით. დავდივარ თეატრებში, სადაც მესალმებიან და რომ ჩავივლი ეცინებოდ. შევდივარ მაღაზიებში, სადაც ფულს რომ არ ვტოვებდი, არავინ გამიღიმებდა. დავდივარ რეპეტიტორთან, საყურეს ვიხსნი, ხმას ვიბოხებ, ჟესტებს ვაკონტროლებ. უნდა ვისწავლო ენა და გავიქცე იქ, სადაც ლურჯი ფენიქსი დგას, სადაც შენი ულაყი ფრუტუნებს და ფრთება ზიდულია 34 წლის ნაზარდი ოცნება ასაფრენად. ბათუმი. სამშობიარო ნომერი 3. დედამ სიცოცხლის ნაცვლად სევდა გადმოაბკურა საშოდან.
10-14 წელია იზრდება შხებებად, ნაკადულად, ახლა მდინარედ, ზვირთდება, დიდდება, ითრევს და ახრჩობს ბიჭს, რომელიც ვერარას შველის მის თავს. Shidmeti maisi ჩემთვის იყო პირველი გარდაცვალების დღე. ამ დღეს ისეთი ზემოქმედება მოახდინა, როგორც არაფერმა. მე მახსოვს იმ დღეს ქუჩაში ვიყავი და ხედავდი იმ კადრებს, რასაც მე ვუყურებდი YouTube-ზე, ტელევიზიით და ეს იყო მართლა გარდაცვალება იყო, საშინელება იყო. არ სიტყვებიც კი არ მომდის თავში როგორ შეიძლება ამაზე ლაპარაკი. ეს იყო ჩემთვის მხოლოდ შეგრძნებები, რომლებიც დღემდე არ მტოვებს, რა თქმა უნდა, მადლობელი ამ დღის არ ვარ, მაგრამ როგორც ხესლი უნდა ცოცხალი ჩააგდო მიწაში და მოკვდეს და იმიდან ამოვიდეს რაღაცა მის მერე დაიწყო ეს და წელიწად ნახევარში გაჩნდა ანდრო დადიანი. მგონია რომ ხელოვნების ფუნქცია ეს არის, თუ კი არაფრის შეცვლის მცდელობა არ აქვს, რატო უნდა წეროს ავტორმა, რატო უნდა ილაპარაკოს, არ მესმის. პეპები და ჩიტები ისედაც იფრენ იმ ქვეყანაზე მათ ლექსებს და სიმღერებს მიუძღვნით თუ არა. დეკორატიული ხელოვნების დრო ჩემი აზრით ახლა არ არის. ყოველ შემთხვევაში იმ სივრცეში, სადაც ჩვენ ვართ, თუ ამრავი პრობლემებია, რომელზეც უნდა ილაპარაკოს არტისტმა და როგორც პოლიტიკოსი ისე ჩადგეს ადამიანების სამსახურში და თუ ამას არ აკეთებს ხელოვნება ჩემთვის საინტერესო არ არის.